ხშირად სოლარიუმის უსაფრთხოებაზე დაობენ. არა და ოქროსფერი რუჯი ხომ ყველა გოგონასთვის რთულად მისაღწევია. ამიტომ ჩემი პირადი გამოცდილებით გეტყვით, რომ სოლარიუმ ერგოლაინ ლაიფსტაილი ის ადგილია, სადაც ოქროსფერი რუჯის მიღება სრულიად ჯანსაღად არის შესაძლებელი. Cells 2017 წლის თებერვალში პირველად ერგოლაინის ერთადერთმა ოფიციალურმა წარმომადგენლობამ საქართველოში პეკინის ორნომერში ფილიალი გახსნა. ეს არის გერმანული ბრენდი, რომელიც მსოფლიოში ნომერ პირველია გარუჯის სფეროში. ფირმა 1999 წლიდან ოპერირებს საქართველოს ბაზარზე და დღეს უკვე მათ ფილიალებში არსებობს სხვადასხვა სახის სოლარიუმის აპარატები, როგორებიცაა დასადგომი ტურბო, ოქროსფერი და შოკოლადისფერი დასაწოლი ტურბო და ასევე სახე დეკოლტის სოლარიუმის აპარატები. ცხელა ხოლო ერგოლაინის აპარატებში გრილა, რადგან მას გააჩნია სხვადასხვა სახის პროგრამები. მაგალითად, აი ისეთი უცბად თავს ცხელ სანაპიროზე, რომ იგრძნობ და აქვაფრეშის პროგრამის მეშვეობით გაგრილდები. შიდა კონდენსირების სისტემა იძლევა საშუალებას ტემპერატურა მუდმივად 18 გრადუსი იყოს. გარდა ამისა, ერგოლაინის აპარატებს გააჩნია არომათერაპიის პროგრამა, რაც თქვენს სიანს სასიამოვნო სურნელოვანს ხდის. ასევე კლიმატკონტროლი, რომელიც მოგცემთ საშუალებას აპარატში თქვენთვის სასურველი ტემპერატურა დააყენოთ. თუ რაიმეს ვერ გაარკვევთ, იქვე ხმოვანი გიდი, ანუ მოლაპარაკე აპარატი აგიხსნით თავის ფუნქციებს. ამასთან ერთად კი შეძლებთ თქვენთვის სასურველ სიმღერას მოусმინოთ. ერთთვიანი აბონიმენტი შეძენა თქვენ 150 ლარად შეგიძლიათ, თუმცა ეს ყველაფერი არ არის. ErgoLines კიდევ მრავალი სახის შეთავაზება აქვს, რაც დეტალურად შეგიძლიათ მათ ოფიციალურ Facebook გვერდზე ნახოთ. თქვენც ვერ ახერხებთ ჩემნაირად რამდენიმე დღე გამოყოთ იმისათვის, რომ სასურველი ფერი მიიღოთ, არიდარდოთ, რადგან ErgoLines აბაშიძის ფილიალში თქვენ დაგხვდებათ სანეფექსის წნაფი დაფერვის რუჯი. ვნახოთ 15 წუთში როგორი შეფერილობით გამოვალ. აი იმ კაბინეტიდან. როგორც ErgoLines-ია ნომერ პირველი ბრენდი გარუჯის სფეროში, ასევეა ამერიკული ბრენდი სანეფექსის სწრაფი დაფერვის სფეროში. ეს გულისხმობს, რომ თქვენ სულ რაღაც 5 წუთში გაქვთ სასურველი ფერი. სანეფექსის პროდუქცია არ შეიცავს არავითარ ქიმიასა და ალკოჰოლს. რუჯი შრება 2 წუთში, ხოლო რუჯის გამძლეობა არის 5-დან 14 დღემდე და გადადის ყოველგვარი აჭრელების გარეშე. სანეფექსს კიდევ ის უპირატესობა გააჩნია, რომ მეორე დღიდანვე შეგიძლიათ ბუნებრივი მზის ან სოლარიუმის რუჯის დამატება. გარდა ამისა, ვაკის ფილიალში შეგიძლიათ ისარგებლოთ ეპილაციის და პედიკურ მანიკურის კაბინეტებით. და რაც თავარი არ დაგავიწყდეთ, ყოველ სამშაბათსა და პარასკევს საღამოს ცხრის ნახევარზე Music Box-ის ეთერში გადაცემა Fashion Time ნინოს როსტიაშვილთან ერთად.